გვერდები ან მეგობრები დიდი მადლობა თქვენ Sagam მშვიდობათი მშვიდობით იწყებს ყველა. Მშვიდობა გვჭირდება შინ და გარეთ, როგორც იტყვიან. Მეგობრებო, მშვიდობა უსურვოთ ერთმანეთს და სიკეთით გამარჯვება. ასე მოხდა, რომ ჩვენი გადაცემა ჯვართამაღლების წინა საღამოსა. ჯვართამაღლება ეს დიდი დღესასწაულია საქართველოსთვის, გარკვეულ ტრაგიკულთან არის დაკავშირებული. სოხუმის დაცემის დღეთ არის თითოეულ ჩვენთაგან შეეს დღე.
magram mainz ჯვართანა დაკავშირებული და ჯვრის ძალით უნდა ვიაროთ, მაინც რწმენით უნდა ვიყოთ. ჩვენ ძალიან კარგად ვნახეთ ჩვენს, ჩვენმა აფხაზმა ძმებმა და ოსმა ძმებმა, სად მიგვიყვანა ამ ერთმანეთთან დაპირისპირებამ და რა მდგომარეობა. არ მგონია რომ რომელიმე ქვეყანაში დღეს და რომელიმე იყოს პაკუფილი იმით, რომელიმე ქვეყნის გარეთ და ქვეყნის შიგნით ცხოვრები, ну, ამ შემთხვევაში ეს აფხაზი იქნება თუ ოსი. ჩვენ ერთიანი დიდი სახელმწიფო ვიყავით და ვართ, და ეს ყველამ უნდა იცოდეს, რომ აფხაზი სიძლიერე საქართველოს შიგნითაა და ოსი სიძლიერე საქართველოს შიგნითაა. რაც დრო გავა, მით უფრო მეტად გამოჩნდება ეს. ჩვენ როდესაც პირველად სტატია დაიწერა, რომ ცხინვალს კი არა, საქართველოს ერთიანობას ესრულეს თქვა, მაშინ ძალიან ბევრი გაღიზიანება გამოიწვია. დიახ, ყველა ცდილობდა იმას, რომ საქართველო დაშლილიყო და რა ბედი გვეწვია, თითოეულმა ცალ-ცალკემ ძალიან კარგად დავინახეთ, როგორ მდგომარეობაშიც ვართ. უბრალოდ ისეთი დღეა, რომ მე ტრადიციულს არ შევეხები, არც ხანგრძლივი მინდა რომ იყოს ეს, მაგრამ არც გადადება და მინდოდა, მით უფრო რომ მე გახლავართ იმ მძიმე დღეების მონაწილე, რომელიც მაშინ იდგა საქართველოში, სოხუმთან კონკრეტულად აფხაზეთში. ვარ უშუალო მონაწილე და ბევრი ისეთი რამ ვიცი და ზოგიერთ თაობაზე დღეს ვისაუბრებ, რომელიც ჯერ კიდე უცნობია და ტელევიზიები და საერთოდ ხელისუფლებას ტელევიზიებით ამით არ ინტერესდებიან. ბევრი რამ არის შესასავლი იმ პერიოდის და შესასავლია სიღრმით და არა უბრალოდ ისე ზედაპირულად, როგორც მე როგორც მინდა, სხვას როგორც უნდა, არამედ სიღრმით. დაწყებული იმით, რომ როგორ მოხდა შესვლა ჯარის, ვინ მიიღო ეს გადაწყვეტილება, რატომ იყო შეცდომა ეს, იყო თუ არა საერთოდ შეცდომა და თუ იყო, რატომ იყო ეს შეცდომა, რატომ ვერ მოხდა საქართველოს შეერთება აფხაზეთში და ამით აფხაზეთის გადარჩებოდა, აფხაზეთის გადარჩებოდა და ჩვენც ყველანი სხვა მდგომარეობაში ვიქნებოდით. ესენი ყველაფერი უბრალო თემები კი არ არის, ძალიან სერიოზულად გასაანალიზებელი თემებია. საჩუხოროთ ვერავინ ამისთვის დღემდე ვერ მიიცალა და ასე დარჩენილია ყველაფერი, როგორც იტყვიან, აი ჰაერშია ყველაფერი და დამიწება არაფერს არ მოყვა. ახლა მე როცა ვამბობ, რომ მონაწილე ვიყავი ამ დღეების, მე მარტო ამით კი არ მინდა, აი როგორც დავასათაურეთ ჩვენ, მოდით ნახოთ, კარგად გავაანალიზოთ, დაფიქრდეთ, რომ როცა ერთ ეროვნულს სხეულად შევიკარეთ ქვეყანაში, ანუ ეს იყო 97, 98, 99, 90 წელი წინააღმდეგობებით, მაგრამ მაინც ეროვნული იყო ყველგან, აბსოლუტურად ყველგან იყო წამოწეული ეს ყველა ჯგუფში. მაშინ საბჭოთა კავშირი იყო ჯერ კიდევ და 600,000-მდე კომუნისტი იყო, თუ არ ვცდები, საქართველოში და მიუხედავად რომ ეროვნული განწყობის მაჩვენებელია ის, რომ 600,000-მდე კომუნისტთა ოჯახებით, რომ ხმა მიეცათ, მაშინ ეროვნული მოძრაობა და ეროვნული განწყობა ვერ გამოიმარჯვებდა საქართველოში. თუმცა არც იმას გამოვრიცხავ, რომ ის განწყობა, რომელიც მაშინ კომუნისტურ პარტიაში იყო, იყო ეროვნული თავიდან ბოლომდე და ეს დადასტურდა იმითაც, რომ ესე იგი გამოიმარჯვა იმ საქართველომ, რომელიც მივიდა დამოუკიდებლობასთან უკვე. ვისაც არ უნდა გაემარჯვა, მაშინ დამოუკიდებლობის გზა ერთადერთი გზა იყო და ამას ყველა აღიარებდა. მაგრამ მე ხაზი მინდა გავუსვა, რომ პარტიულობა იყო ნაკლებად წინ წამოწეული. შეეძლოთ, ყველას შეეძლო, მაშინ რომ მით უფრო საბჭოთა კავშირის პერიოდი იყო, რომ შეიძლებოდა, ვერ გაემარჯვა იმ ძალებს ქვეყანაში და გაემარჯვა ვთქვათ ისევ პარტიას. მე ეჭვი არ მეპარება იმაში, რომ მაინც ეს ეროვნული დამოუკიდებლობის გზა არ შეიცვლებოდა, მაგრამ შეიძლებოდა დაპირისპირება გაეძლიერებინა ქვეყანაში და მაინც ვერ ავცდით ამას ჩვენ. მაგრამ მე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ როცა ჩვენ პარტიები კი არ იყვნენ წინ, არამედ წინ იყო ეროვნული იდეა, ჩვენ შევძელით დამოუკიდებლობა მივიღეთ. ეროვნული იდეით გაერთიანებული საქართველო იყო სწორედ ის, რომელმაც დამოუკიდებლობა მოიპოვა. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ, აი მე უკანა ხაზზე გადაიწია
ხალხ გადაწიეს ხალხი, გადაწიეს ეროვნული იდეა, ეროვნული განწყობა და წამოვიდა პარტიული. Ai როგორც კი პარტიული წამოვიდა პარტიული განწყობები წამოვიდა და ძლიერდებოდა პარტიული განწყობები, ამან გამოიწვია ის რომ რეალურად საქართველოში იძლება დაპირისპირება და მივედით სამოქალაქო ომამდე. Სხვადასხვა ჯგუფების ესე იგი ძალაუფლებისათვის ბრძოლა პირდაპირ ასე ვთქვათ, მაშინ ესე გამოკვეთილი არ იყო ჯერ კიდევ პარტიები, მაგრამ ძალაუფლებისათვის ბრძოლა მიგვიყვანა ჩვენ სამოქალაქო ომამდე. Სამოქალაქო ომი არის ის მძიმე ნიშანსვეტი ქვეყნისთვის, რომელმაც დაამსხვრია ძალიან ბევრი რამ ქვეყანაში. ისიც კი არ არის გარკვეული დღეს, აი რატომ მოხდა, როგორ მოხდა, ვისი მიზეზით, რა მიზეზით, ყველა სათავისოდ ლაპარაკობს, მაგრამ ობიექტური შეფასება ყველაფერ იმას არ მიცემია. აი ეს ძალიან ცუდია და რეალურად ჩვენ სამოქალაქო ომის შემდგომ კიდევ უფრო იკვეთება პარტია. რაც უფრო იკვეთება პარტიების პირველობა ქვეყანაში და რაც უფრო გადაწიეს ხალხი, რაც უფრო გადაწიეს უკან ინტელიგენცია, გადაწიეს უკან მოაზროვნე ადამიანები, გადაწიეს მეცნიერება, მით უფრო ქვეყანაში წინსვლა კი არა, უკანსვლა. რეალობა ეგ არის. საქართველო საბჭოთა კავშირის დროს უკრაინაზე უკეთ და უკრაინა და საქართველო იყო, რომელთაც თვლიდნენ, რომ ეს იყო ყველაზე გამორჩეული ორი სახელმწიფო საბჭოთა კავშირის დროს, რომელიც სრულიად განსხვავებულად იყო წარმოდგენილი და განსხვავებულად ცხოვრობდნენ ადამიანები. მე მახსოვს მაშინ შვეიცარიელებთან, რომლებიც საქართველოს ჩამოვიდნენ და ჩვენ გვითხრეს და გაეცნენ ვთქვათ იმას, რომ უფასო განათლება, უფასო მედიცინა შეიძლება არ იყო იმ ხარისხის, მაგრამ ამას ისინიც ამბობდნენ, არ ჩვენთანაა განსაკუთრებულიო, მაგრამ ის ხაზგასმით ითქვა, რომ ჩვენ არ გვაქვს ამდენი რამ ადამიანებისთვის, რომელიც მაშინ და მშენებლობებიც ყველაფერი ძალიან სერიოზული იყო, მაგრამ აი იმან ეროვნულმა განწყობამ და დამოუკიდებლობამ კი არ გააკეთეს, პარტიულმა დაპირისპირებამ, რომელიც არა და არ ჩერდება, არ ცხრება ქვეყანაში და ისევ ძლიერდება. ხაზი მინდა გაუსვა, რომ აი იმას, რასაც პირველ ეტაპზე სამოქალაქო ჯერ მივი ეროვნული იმ იდეამ გაგვაერთიანა და გავხდით დამოუკიდებელი. იმის შემდგომ სხვადასხვა ჯგუფების დაპირისპირებამ სამოქალაქო ომთან მიგვიყვანა. სამოქალაქო ომის შემდგომ ურაპატრიოტიზმი, ამას ხაზი მინდა გაუსვა, ურაპატრიოტიზმი და ფსევდო ლიბერალიზმი რაღაც არნახული ტემპით წავიდა წინ და სწორედ ურაპატრიოტიზმმა მოგვიტანა დაპირისპირების ყველაზე მაღალი დონე. არც ურაპატრიოტიზმი და ულტრალიბერალიზმი ერთნაირად ანტიქართულია ორთავე. ურაპატრიოტიზმი საქართველოს ვერასდროს სიკეთეს ვერ მოუტანს, არც მოუტანია და ვერც მოუტანს. ისევე როგორც ულტრალიბერალიზმი, არც მოუტანია და ვერც მოუტანს. ულტრალიბერალიზმი შეშინია თელ მსოფლიოს. საქართველოში ჩვენ დღეს პარტიების დიდი ნაწილი ერთი ულტრალიბერალიზმს თავაზობს, ხოლო მეორე კიდე ურაპატრიოტიზმით ცხოვრობს. ის გაწონასწორებული, რომელსაც ჰქვია ჯანსაღი, აკადემიური, დარბაისლური, ის ისევ გადასროლილია უკან და რაიმე გავლენა ჯერჯერობით მას ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე არ აქვს. მეცნიერთა კონგრესი სწორედ იმისთვის იბრძვის, რომ გავლენა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე იყოს სწორედ არა ურაპატრიოტების და არა ультралибералების, არა ქვეყნიდან გარედან, ქვეყნის გარედან დაფინანსებულების, არამედ ქვეყანასთან და ხალხთან და დაკავშირებული ადამიანების. როდესაც ქვეყანაში მძლავრობენ ის პოლიტიკური ძალები, რომლებიც ფინანსდებიან ქვეყნის გარედან და როდესაც ფული არის პოლიტიკაში და არ არის განათლებაში, არ არის კულტურაში, არ არის სოფლის მეურნეობაში, არ არის ეკონომიკაში, არ არის იმ რაოდენობით, როგორც საჭიროა მედიცინაში და ასე შემდგომ, და ფული არის პოლიტიკაში, ის ქვეყანა წინ ვერ წავა. საქართველოში ყველაზე მეტი ფული არის პოლიტიკაში. დღეს ყველაზე კარგად, და საქართველო არის ერთ ქვეყანა, სადაც პოლიტიკა შეიძლება გამდიდრდე. საქართველოში შეიძლება რომ ესე იგი მილიონერი გახდე, ესე იგი პოლიტიკაში ყოფნით, თუ შუბლი გაქვს, სქელი, ნამუსი არა გაქვს, სინდისი არა გაქვს, ყველაფერი შეიძლება. საქართველოს სწორედ ამ, ეს როგორც ითქვიან, აი ამ ზნედაცემულობის
am etaps veratsta, rodesats politica ikca, vaqrobis charchul movednat. Da, rotsa ura patriotebma da ultraliberalebma iseti simagli aigis, rom kveqanas nabiji ver gad, kveqanam nabiji ver gadadgatsin. Chven es kargat me sheleba vtsdebia imashi, ara aris marto chem mosazrebebi, magram vimeoreb, me qovltvis viqavi imis inamdegi, rom partiebis pirveloba მიყვართ ჩვენ და სურვილს ძალაუფლების ხელში ჩაგდების სურვილს მიყვართ დაპირისპირებასთან, დაპირისპირება ყოველთვის ქვეყნის დამანგრეველია. ქვეყანაზე ფიქრი დაიკარგა, ამ დაპირისპირებაში საქართველო დაიკარგა. რეალობა არის ეს. ჩვენ იმ დაპირისპირებამ, რომელიც ჰქონდა ქვეყნის შიგნით, მიგვიყვანა სამოქალაქო ომამდე, მერე მიგვიყვანა ესე იგი აფხაზეთში ძიმე შედეგებამდე, მიგვიყვანა ცხინვალში ძიმე შედეგებამდე. აი თქვენ დააკვირდით, ვინ დარჩა პირველ ეტაპზე გამარჯვებული? აფხაზეთის ურაპატრიოტები, ცხინვალის ურაპატრიოტები და საქართველოს ურაპატრიოტიზმი. აი დაუპირისპირდა ერთმანეთს, ხალხს არ ჰქონდა არაფერი განსაკუთრებული და ერთმანეთის წინააღმდეგ არც დაპირისპირება. პირიქით განწყობა იყო ძალიან კარგი, მაგრამ აი ამ გარკვეული ჯგუფების, როგორც იტყვიან, აი ამ წინ გავარდნამ და შესაბამისად ურაპატრიოტიზმით გამშვალვამ გამოიწვია ის, რომ ჩვენ დავერიეთ ერთმანეთს, ძმები დავერიეთ ერთმანეთს და მივედით სისხლის ღურელ ომამდე, რომლის შედეგებსაც ვიმკი დღესაც და საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას დარღვეულია. რა ხდება დღეს? ეს ამ თავარი, ეს ანალიზი გავაკეთე, იმიტომ რომ ესე იგი ხვალ ისეთი დღია, მე ძალიან მწარეთ ვიცი ეს და ზოგიერთ რამეს ვიტყვი შემდგომ, მაგრამ რა ხდება დღეს? აი ესა ჩვენ ვერ გავაკეთეთ, ჩვენთვის არ აღმოჩნდა მწარე გაკეთილები, რომელიც ქვეყნამ გადაიტანა, პოლიტიკოსებისთვის ეს არაფერი არ აღმოჩნდა. მე ვნახე, როდესაც 21 ბრიგადაში ორი დაპირისპირებული ქართული მხარე ერთი ერთ დღეს, მეორე მეორე დღეს ყიდულობდა იარაღს რუსებისგან და მესამე დღეს ერთმანეთს ვესროდით. ნახე ეს ყველაფერი. სხვა შორის თვითონ ის რუსები მოდიოდნენ და ამბობდნენ, ჩვენ არაფერი დაგვწამოთ, მოდიანო და გვეუბნებოდნენ, ეს გვარები, ეს გვარები. იყო ეს კიტოვანის ხალხიც იქ დადიოდა, ლოთიკობალიას ხალხიც იქ დადიოდა, იოსელიანის ხალხიც იქ დადიოდა და აი ნუ იარაღს ყიდულობდით, წყარო იყო ერთი და ვესროდით ერთმანეთს და ჩვენ გავანადგურეთ ერთმანეთი რეალურად. აი აქ ეს მაგრამ დასკვნა ვერ გაკეთდა. მე ვნახე, როდესაც ვთქვათ, აი ეს საკითხი იხილებოდა, მე სახელმწიფო საბჭოს წევრი ვიყავი, იხილებოდა, ძალიან არაკვალიფიციური განხილვა შედგა, იმიტომ რომ ურაპატრიოტიზმმა იმძლავრა სახელმწიფო საბჭოშიც. ყველა ამბობდა, აბა რა უნდა ვქნათ და ეს მატარებლების აბაბი და იქედან მეორე ძალა იყო კიდე მომზადებული, რომელიც აფხაზებს ხედავთ, ქართველები ამას აკეთებენ, ჩვენ და აი გადავკიდეს ერთმანეთს და ჩვენ დღეს ძალიან ძიმედ ვიმკით ყველაფერ ამას და მართლაც სხვა რაღაცაა გასაკეთებელი დღეს ამ საკითხებზეც, მაგრამ ნაკლებად, მაგრამ მაინც ანალიზი უნდა გაკეთდეს, რომ ვიცოდეთ რა არის. მე საკუთარი თვალით ნახე, როდესაც აგვისტოში დაიწყო, 14-15 აგვისტოა ეს, აფხაზეთში როგორც კი დაიწყო, მე 15-ში უკვე აფხაზეთში ვიყავი, სოხუმში. მე ვნახე აი ეს ბერიას, მას რომ ეძახდნენ დასასვენებელ სახლს, ეგრეთწოდებულ დაჩას, მე ვნახე იქ აფხაზეთის მთელი პარლამენტის, როცა მივედით ჩვენ იქ რამდენიმე პიროვნება, აფხაზეთის მთელი შემადგენლობა, მე ვნახე, როდესაც ეგრეთწოდებული აი ვეჩე ქვიოდა ესეთი აპარატს, რომელზეც რეკავდა იმ დროს თქვა სახელმწიფოს მეთაური შევარნაძე და როდესაც უთხრეს, რომ იწვევდნენ კიტოვანს, კიტოვანმა უარი თქვა, არ მივალ სალაპარაკოდ, მაგი მეტყვის ახლა რატო შედითო და დაიწყება ესეთ და პირიქით. მე პრესკონფერენციას ვატარებო, აფხაზურ დროშაზე შედგა, აფხაზეთი დამთავრებული, აფხაზეთს აღარ არსებობს ავტონომიური რესპუბლიკა. Ну, მე დღემდე ვინანიებ იმას, რომ ჩვენ ვერავინ ვერ შევძელით მაშინ, რომ საგადრესი პასუხი გაგვეცა ამისთვის და ამ გზით არ წავსულიყავით. ეს იყო ურაპატრიოტიზმი, ბატონო. ურაპატრიოტიზმი, რომლითაც დღესაც სავსეა პოლიტიკური ძალები. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ურაპატრიოტიზმი არის უკვე ყველაზე შემაშინებელი რა არის.
ultraliberalismița, da, ură patriotismiț, ert caci, ert partieși, ert partie bie, ai rumlebiți, pinastebian, da, sau letidat, ultraliberalibiarian, aș care da, sa ține am de gând, rumlețat, uțhoie ci cepzuian, da, am odrăz, lozunghe biact, ură patriotului, anu halhiro moizidon, es mțime, mțime periodie, ce unic, fac nestuis, da, holează sa șine li sarisum, andros, televizie și, upro soret es, soret, Roca ერთი da igive gunchi, ერთი da igive politicur gunchi, tu politicur zalași, ca ertia nebulia, da și erte bulia, ura patriotismist, da ultraliberalismist, amat ucirea, tres televizie, udidesi naceli, da, sa im promocio, simțes udidesi naceli. Puli modis da modis, apina sebe, da apina sebe, ai ragaț armula, sada țarari, pulis deficiti, esari soroid, apina sonis, rad stacau și rebulia, da piris pirebastan, lanzvastan, ginebastan, agresiastan, zic ragaț arnahul, șurizziebastan, ertmanetis mimart, roca cven, ertmanetsuna șeveșele budet, dar roca ertmanetsuna vehide budet, am dros ertmanets webzuit, da es bzolari, ulmobeli, am situșul mișnulobit. Ulmubeli bzola, ulmubeli partiuli bzola, azumel sa zgrebiți chiar aus. Ai absolut urat me, ai varski șemizlia, game ureba, ai trez, ai ghit hertiat cu cer, calbat o nebirom nebis politica și mă uiden. Titkos me guna ugea hem și gaizarne, zogim țarele, zogi poete, zogi vegat sojaș. E rar, e ghit se ghit când raienit la paragot, halta, me arvici, pator nebun, amis, amis șecereba, rașe uzlia, tuara, i se vime ureb, mesnierul programe tam, tam când se ghit mesnierul programe ze, tact nobil, Sahalho Muzraubers, Halhis Ganskobas, Pironebata, Parlament, Pironebata, Helisuplebas, Tam politicuri Zalebis, Sota, Verze Gatsevas, Tore, Armoud Genelie, Hamas, Aikit Hau, nu e zic, ori partii, lideri, Ziambovedru, Gamodista, Tanas Kalbatoni, Ambosu, Esen Tsokmari Arianu, nu, Gaudste Sheileba, nu ai Gaudste, Vrod Saidan, Rogor, Rakartulit, Visikartulit, Ogond Halhis Kuradreba, Mikson. Micțion, da, zogi dedase gineva televiziei, zogi tsarsasham, zogi ragața sartham stavši, zogi ragața uheshops, agresia, zogi raina, sa terminologie, eshvela feriari damangreveli. Agresia, romelis dres modis televiziebiden, agresia romita savsia dres televiziebi, eshvela feriari damangreveli. Soret, didma autorma, dalian didiam bebis. Idevas da izdebian, muzis autorma, David Agmashenevlis de Ravic, Tidebis memorialis autorma, Mera Berzenishulma, Karkovit, ca este televizie, bi da gup avenam kaganas, da baton rezu cheidze, sta zalem, be ramdeni me pirune vas githaro, erti martali televizie, tore kaganashi, agara peri kartuli agar dar cebao, es lapara gheare batonevo, es odisacit ca oriata scuti, epsi, ai șuidit lebi am periozia lapara, când s-ar voi ginetro, ramdena de martali agmuchta, da im imitoi cu is geniosi, Tidgoris, ai memorialis autori, mera Berzenishuli, is mihta cu la pera, amastat cu arom, dres, erti martali televizia, tore davi rupebito, aseti agresia romanist televizia, bidan modis, dres catastrofulia, quernistuis, mes vnache mașinats, rodesats, vad naculat imisaro televizie, daegmot, Chven, me piradat, me schwaziarul la parogob, da me gmuda metkwa kitovanismis, mi usuli gavit, undat, sicot schris pasat kopiliko, ragas, fizic uradatski, șemhe bodida metkwa, rașve bișin, ratua kete, mama, troșa ze pehit rogur gebi, rogur la parogob, mama, zaga ukme bulia, vinge kitheba, vinhar, șen, referendum, vinhar, halki, han, ragad, ara, kvela ni gavčerdit, da kvela zgulši gavkra imenro, ai rak argia tu es ase ikneba. Nu, bev șeleba, ase argui pikria, mașinu agram, hma, hovera movizet, realoba, E gara. Ai amitom, munanieba, da șendoba, cu elamunda vitrohot. Orium, ortaum, harem, abhazmats, cartulmat, magram, vimeore, israt sa smet ce mitvali tu ure. Koga hain dravam bupasu hamaši, oca ce var nadzeregam da. Ismi vida, urmeltan. Da, utharo, kitovan sutra, gizor sa da, armi vida. Da, droșa se ședga pe hita, Ilan zgada igina, da, presconferenția cea de rol, dam taure bulia, abhazetia galar, da, ai am asetma, ganscuba, asetma, ura patriotisma, mi vihuana ikam de rom, tu ehlač cu itarnoi cevit, abhazetis dam taure deba.
და საქართველოსიც მძიმე მდგომარეობა გვექნება და აფხაზეთი კი მართლა უმძიმე სიტუაციაშია დღეს ბევრი რამის გამო იქ პრაქტიკულად აფხაზები უკვე აღარაფერს აღარ წვეთენ ქართველებს იმის კულტურა მაინც ჰქონდა რომ დიდი პატივი მიგვეგო ჩვენი ძმებისთვის აფხაზებისთვის და მიუხედავად იმისა რომ რაოდენობა არ იყო ისეთი მაინც წავსულიყავით ისეთ კომპრომისებზე რომ ჩვენი და აფხაზების რაღაც პარიტეტული განწყობა ყოფილიყო ყველა დონეზე პარლამენტებში ხელისუფლებაში და ასე შემდგომ მაგრამ დღეს სრულიად შეცვლილია დღეს მე საუბრობ ძალიან ბევრ გულიან ნამდვილ აფხაზთან და საერთოდ მინდა ვთქვა რომ ნამდვილ აფხაზთან ნამდვილ ქართველს ურთიერთობის არავითარი პრობლემა არ აქვს ჩვენი უბედურება არის ამბიციური აფხაზი პოლიტიკოსი ამბიციური ქართველი პოლიტიკოსი ამბიციური ოსი პოლიტიკოსი და პირველ რიგში თუ იგი გარედან ფინანსდება თუ ამისი ფული აქვს და ის ტერმინოლოგია რომელიც აქვთ მათ უკვე დამუშავებული სინამდვილეში არიან ულტრალიბერალები და ტერმინოლოგია აქვთ ურაპატრიოტების აი როგორი აღრეულია დღეს ყველაფერი ეს და როგორი სერიოზული საფიქრალია ამიტომ დავაწერე ამას რომ დავფიქრდეთ უნდა გავაანალიზოთ უნდა ყველაფერი რომ როგორმე წინ წავიდეთ მე მახსოვს რომ დანარჩენი საქართველო როგორ ცხოვრობდა როცა ნაღდი კარგი ბიჭები როგორი ბიჭები წავიდნენ მე დღეს შემიძლია დღეს ახლა ხელმძღვანელის იმას ჯარში ვერ ნახავ მაგრამ მაშინ უნივერსიტეტის რექტორი იყო ბატონ ნოდარამაღლობელი მისი ბიჭი წასული იყო აფხაზეთში და დაიღუპა იქ ჭაბუ ამირეჯიბის შვილი ესე იგი ძალიან ცნობილი მწერლის ბატონი რეზო ნუ ეს მართლაც აი რეზო მიშველაძის შვილი და მე ეს საკუთარი თვალით ნახე როგორ ჩამოასვენეს და მამამისი მე მივიყვანე იმ სავატყოფოში სადაც უკვე მისი შვილი გარდაცვლილი დაღუპული იყო ნუ ესე იგი აი ნახე ყველაფერ ამას მე ქუთაისმა ამ ყველაფერი ეს გადაიტანა საგვინტო რომ ჩვენ ვიყავით როგორც იტყვიან მთავარი შემკრები იმის გამო რომ სამეგრელოში სხვა ძალები ბატონობდნენ აქეთ სხვა ძალები ბატონობდნენ ეს დაპირისპირება იყო ვერავითარი ერთიანობა ვერ შევძელით მაშინ ჩვენ თითქოს იყო ამის განწყობა მაგრამ ვერ შევძელით და მე მახსოვს როდესაც ჟიული შარტავამ 21 სექტემბერს 1993 წლის 21 სექტემბერს ღვთისმშობლობას გერმან შემდგომ ვაჟაროთკიფანიძემ გარეკეს და თხოვეს რომ სამი დღე ჭირდება უნდა გახანძლივდეს სოხუმის დაცემა არ უნდა მოხდეს იმიტომ რომ აფხაზებთან პრობლემა არ არის შემოსულია ქვეყანა სხვა ამიტომ სამი დღით უნდა შევძლოთ ამისი ეს გახანძლივება რომ არ მოხდეს დაცემა და სამი დღის შემდგომ ოჩამჩირიდან შემოგვიერთება ანუ სამეგრელოდან ოჩამჩირიდან შემოგვიერთება ძალებივე ამ ტელეფონზე საუბარი ჟიული შარტავასიც მოგისმენია თქვენ ლოთი ქობალიასთან არ მოხდა ეს შეერთება არ მოხდა საუბედუროდ არ მოხდა ეს ყველაფერი გენერლები ყველა სხვადასხვანაირად ლაპარაკობს მაგრამ ერთი მთავარია რომ ეს შეერთება არ მოხდა და აი როგორც იტყვიან აი იმ ძალებმა რომლებიც აფხაზებსაც ებრძოდნენ და ქართველებსაც ებრძოდნენ აი მაშინ დიდი აგრესია გამოიჩინეს და დიდი აი რაღაცა არნახული ხეცური ჟინით იმოქმედეს აი ყველაზე მძიმე ჟინით იმოქმედეს რადგან უკვე დაინახეს რომ იქედან არავის აღარ იყო უკვე სამეგრელოდან და ოჩამჩირიდან შემოერთების ესე იგი სურვილი რომ აღარ იყო ამის გამო რაღაც წარმოუდგენლად წარმოუდგენად მძიმედ ხეცურად ჟლეტვით შემოვიდნენ როგორც იტყვიან და აფხაზებისთვისაც უდად დამთავრდა ეს და ქართველებისთვისაც ცუდად დამთავრდა მე მაშინ მახსოვს როცა დარეკა და გთხოვა ეს ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი და 22 რიცხვში აეროპორტში ვიყავით უკვე 21-ში მივიღეთ ეს 22 რიცხვში 120 კაციანი 116 კაცი წავედით მე და ბატონი მე უფე კალისტრადი არ უნდა წავსულიყავით და ვინც ნახა ეს ან კიდევ ხვალ ნახავს სპეციალური გადაცემა იქნება 9 საათზე და ამ ფილმის ჩვენება იქნება რომელიც დანა კუხალაშვილმა ეს რაღაც საოცარი ისტორია შემოინახა როგორ გავემგზავრეთ აქედან აეროპორტში რომ მივედით ნაირაშვილი მთელი საათების განმავლობაში არ გვიშვებდა რომ ჩავ ყველა თვითმფრინავი ჩამოვარდა რომელიც მიფრინავდა სოხუმისკენ რომელიც მოფრინავდა სოხუმიდან ყველა თვითმფრინავი ჩამოვარდა
Da, ratom, aketeb tamas, mitu pro bajarul kipanze, rekau darum, nu tamo hvalt, imitoro, cimien dugumare obada, osegi, tu trunev chamu agdebenu. Magram, kutaisi, visi kutaisi, kneboda, da, ce alhvalam, gadat scotileba, mi vidget, rom, am șut hovaši, ez gadat scotileba, igo. Cem tanda, mi upe kalistrates, da, ca și rebuli, ce înșevedi, tu trunevši, arunat absolut avit, magram, ikneboda, usin disoba, rom, ce în gabeșu abice vicket, da, intuitul nu ar fi să-l solicit. Meu pe care este atât, sunt saut harido, meu unde șevi de metki meșe masro, șevi de ascono, smis solic metma, este că zalean didi nabici gadat ga mașin, da, ce în oriveni, tuitul nu ar fi nahau, tamas ogur zivarțin, ce în marto, vicodit, istunța, sam hedru e psihic, o pe gasolic, ma, e scola perimat, proiect maneta în cap și ricondat mașin, are cu es mobilul rebis, sa șole, vezi, sunt humat sa medicelia, ma gram, mai înstobili cu escola peri. Șveni es, Odzdati, ormuțutiani, tutrinavit, zauroba, sohumamde, ești șuent visiko saukune. Ai patara ragat, capaciunebat, schigvegonaru, ce am uagdes, da? Zegi, șuent, erta de tutrinavit, ce aprinde. Indrez, șuent, ce avitanet, uamravi, humanitarului, tvirti, da mi-e unache, cartuele, virule, vis bunkerši, da mi-e unache, șuent, tanamem, muleni. Bunkerši, romlebit roca vavari gebdit, sačmels da, santels, pirveli santels irebnen, santels antebnen, da, oi se urahat saucari ganskoba, romelic ik nahet čuen. Me ardamavic leba, is ori dre, or dre ze metima gram, is ori dre, rodesat čuen, ševdzelit, is rats kthoves, anu, čuen čau prindit ozdaurši, o sami dre kthovden gahanzlivas, ozdauri, ozda sami, ozda otre, ozda hoti, ozda eksi. Ar muhta sohumis dat sema, magram, arco ce am ceriden și mă uide, iznațelebi kutaisma, tavisi istoriul imisia și asula. Esi o umnișnodovane siram, da imis gamorom, tkvates, arundu dat arc mașina mis da pa seba, arc dres arundat, magram pakteia. E mi da ucminde sutra, didimat lubar, olmat samas, udides și pa seba mica, zalean beurma, sakartionul și da pirvelic și inteligenția și tu ești romesic, udidesi gmirul nabici, când ai dumnezeu kutaisi smir, ce în ceavedit, ceavedit, ganz obit, imediani ganz obit, im sabzolo ganz obit, da, ori samit rezgan luba și vikavitic, mi-e un ahe sa kutari toalit, hvala perida, zogir trames, vin mes rove ugnebi, ai handahan ințian rom, ai rat om hart, ai ase, da, gitkujan handahan rom, ai komkavșir și vikavit, imaș de rat om hart religiuri, me, komkavșir și rovikavit. S mașin, comcavșiris, calacomis, divanma, Petre Pavle, seclesia și munatele bauș. Și n-a ganit zala unde a condestore. Rașiș si a la barache. Aravises, mi armă uclivar. Da, și uli și arta vaiho. Comcavșiris, seca spiruelim divane de aravis, ce întâi stui arus solia de scola pe iari gamugonile. De serti de mere meure. Ai roța meu gnebi anima som, ai rab, religii se admire. Mev nahe, geubnebit, kvada se hla, pak se geubnebit, hom, șiuli șartau, meubnebarom, oisvene, ragat, cen, calandie bi sojaș, genu calandie sojaș, gava temne trame, ese ghi ia tak zegwedzi na titkmis kvadas, imit svihavit, meu pe calistrate cikiho, ese ghi patoni nodar na tadze cikiho, jansu čarkujane cikiho, ese ghi Kuram panjiki zeciki, nu ce veni, vinci ceau edi tache de-a nhuelani, ic, rați șei zleboda, nu, cu atât era rați, sire vaxa mi romi vige, tu cu ala da dar die nebuli de hlavisa, conda swagan zgobara unde copili cu romeli, cu ala picrov di timazero, sohom și suliti cu dat semuli sohom, esi cu ala zemțimem de gomare obara, ce veni, meuret le sogamu edit au nahet, mi vedit, jiuli șarta vastan, ai ghit harit rom, Migul Radgana se hanista te-a uitat, a uitat, a uitat, a ce a uitat, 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 a Oela, ce ai, ce ai, tana mea muleta, sisli, rogor, vihlavi, da, vihlaca, da, sve nebaz, da, rameze, picrov, da, meu pe calistrati, ambov, da, ro, ce au ide, gangaši, au te hoca, cartuelo, širom, oela, sutrat, radros, da, sve neba, radros, rame,
ragați an mui picrot iseti rom, șevric de, gavcer de, ragați an iserom, arts abhazebi de amar stand, arts cartule bi ortam, ce nga ui marjot, ce n amumma ortave da guamar tschamașia, telit tragedia, amisi da jerki de vararie, gat snobiere bulirom, moi ghes politicos se mai mitoro, ultra memarjone, ultra memarjone, da ultra memarjone, asi es, am șat hova și rocav la paragop, ura patrioti da, ura ultra liberali. Ai am pa politicos se mai moi ghes. Soret, ai aseti, juris politicos se mai moigez. Da, sa cartulul damarts, da, clienat, cartulul bidamarts, da, abhaze bidamarts, da, ose bidamarts, da, era pirat sau grevi, roca box, hvela agiare, psamas. Ai rocac, otahši, ševedi, da, ragaz vermovi svene, șiuli șartava, icva, pitsrebze, pitsrebze, batone. Da, ai džirkvi konda, mutakat, bališe. Dar nu ai ubrat culi, se gea chamț dar o să cu la peries, nu ai hendro vițodi, da vițsi vini cu și ulișar, dar vreau un ahi cu la peries. Dar o gamovedi, o tahși, mi s-o tahși, vart, dar o gamovedi, garet, hele babhrobilit gaz și ulișar, dar meu pe calistrate sin, da upal sa aise, hele babhrobili, eu ne vor upal, o mețami cu aneu, ca na gada arcineu. Nu gulși, n-am grea, ui picri rasa, vom se scați. Ragați, se ti mai înțmi, uhe, da, vati, mi se ru, ezgan, scoba, e cu dai, hutiți, uti, și endgo, meu, pentru că da, da, ați, n-ar avea, matcoen, scali strate, cu ea, psi, nu ale pirune, va, se ghi, cali strate, șarta, va, canat, se vis, da, zalian, zlieri, da, zalian, cargi, penia, deda, mi se, nu, ragați, sau țariu, džahi, cu es, canat, se vis, sau se u džahi, nu, gurcit, cu ea, da, se ghi, ați, n-ar avea, da, ima, soi, E calistrate, vă rog, e calistrate, e aripi, crot, carperi, cargati, knebo, e sistem. Ca bi hoana, mere garet, e centanel, tat operatori, nana cu hoana și unirogurs, se ghi, jurnalistii, da, meda, guitharum, upalit aia, cu ansama, sam dreși. S-o zda o trhriț și itkwa, o zda o trhriț și itkwa, da, o zda și vidriț și zustat sami trișem drum. E sau țaria, pildapir. Agram, kide upro. Meti reagat smin da utkva, živul kalistrat, živuli šartava ruge, gwerhvece baru, ar cavidet kalistrate, da žine buli ambu, da uzunna cavidet teli kvega na perse da vahenut. Cavidet, ero gamovedit, garet, da gva sa čukra esi ni bogca es, flomastere bi rumen sa cušev da sohomi da, bolo periodam da, hvela še unna huli konda, čo ne saravistvis, arz gamo gvihene bi, arz sarape, rogor živuli šartava sa čukari, ase, camo vireta, ase iko, bolom da čo ne samușau cabinete și. Da, rugămoi de garet, meu pe zanaru, ceveni patriarchi sa catedru tațari, eu cum abhazez tavar episcopos rumiro, a care și evi eroticu. Mi vedita meu pe Danieli Aragmocne, anu mașin cum abhazez tavar episcopos eiru. Și vedita agavlina țerua, meu pe calistratem, da, e garet rugămoi diva, tu te-am zis la paragi, o ulicu ti tari rugămoi suni cavit, meu pe Danieli sau ste vodit. Da, rom, gamul divar, te-ai șemu sasplel și șemu cu tameu pe Danieli, da, utra cota, se ti sagle durist onitac, utra meu pe sum, es ce mi-e parchia, da, tu în arcunda tu pleba, romac ce mi loțua curte vizgareșe, țirva agresu, agrulina tot, da, am uitat și eu brunde tu ganu, da, ce mze utra, raser ce am hal srame, arda, nu și eu abruna, ugani se tiram tcoaru, mi s-a mogeba, veram, veram, șemzelite, și eu brundit, agavlina, Man meu pe Daniel, ma, este amasubași, cotneuba, cotnes, sa zgodeuba, ik ne bude, da, me mi rebden ceurat. Auci leblat una mi hvideu mitra, meu pe Daniel, ma romak, am imazeik, čuen, zale, beuri sa intereso, kad pirone ba gvelu de bude, da, mi vedi tam, cotnes, sa zgodeubis, šegrebaze, Da, amasobași, ciuen dagogien, da, gadați cu tine, baihoru, ceri ciuen tuturna, unde gaprenilico, da, mere, unde ce am usulit cu tpilisiden. Radgan ciuen dagogien, da, gaprena, este tuturna, tavi zrozec, ce am uvide, tpilisiden, sohumși. Ce am uvide, aeroport, ci daci, da, da, tuturna, ia apet, că sunt, da, pir, aeroport. Hrela, hrela, da, ihupa, în tuturna, și mințe. Anu, ime ore, tuturna, ciuen șem dgum. Ეს ერთადერთი იყო, იმიტომ რომ არავის არ უშვებდნენ. ჩამოვიდა, რადგან ასეთ გაჭირობა იყო. Და ააფეთქეს უკვე აეროპორტშივე. Მე მახსოვს, თედიაშვილმა თავის შვილს რომ უთხრა, რომ იქნებ ვინმე გადავარჩინოთო, წაიწია დინა სნაიპერის ტყვიამ
ყველას თვალ წინ თედიაშვილის ბიჭი იმსხვერპლა. აი წარმოიდგინეთ, ყველაფერი ეს, აი ესენი რომ გამოდიან ზოგჯერ პოლიტიკოსები, რომლებიც მაშინ ზოგი სად იყო და ზოგი სად იყო და ზოგი სად იყო, აღარ მინდა ამ დეტალებზე ახლა ვისაუბრო, და ზოგი სად იმალებოდა და როგორ იმალებოდა და ზოგი რა შოულობდა და როგორ მდიდრდებოდა, მაშინ როდესაც აი და ყველა ბევრი, ძალიან ბევრი საკუთარი თვალით უყური ამასაც და საფრანგეთის ელჩთან ერთად ამის დეტალებზე არა, მაგრამ ისე ზოგადად მაინც მინდა რომ თქვა. Da, ჩვენ ისე კი რომ დაგვაგვიანდა აეროპორტში, აი სწორედ იმის გამო რომ მეუფე დანიელმა ისე კი ჯერ რომ მეუფე კალისტრატემ თქვა რომ შევიდე საგადრო დასახლში და მერე მეუფე დანიელმა რომ აი ეს ასეთი რამ არ გამოგვიშვა, რადგან მე უნდა აღავლინო წირვაო, სწორედ აი ამან გადაარჩინა ეს თვითონავი, ჩვენ უნდა გავფრენილიყავით. Când zarmul s-a gândit, absolut la fel, Dima Jayani, Rogor Maxos, interviul de Șventanic, Temur Pipia, Ševard Nadze, Hela Beumne, Bode, Arșeiz Leba Gaprena, Arșeiz Leba Gaprena, Ramis Othis Samet Uce, aprinda Tutrinavi, Dam Tutrinavi, am văzut Shukis Gareșe, zarmul e dignit, când es Gmiro Bagak, etem, se gim, Čurma, pilotman, და აეროპორტიდან ნახევარი საათის განმავლობაში შუქის გარეშე ვიყავით ხაერში. ისე გაფრინდა თვითშვნავი, რომ ერთი შუქი არამთებულა. 4-13 წუთზე ავფრინდით. ვინ მოვდიოდით აქეთ? მეუფე კალისტრატე, ბატონი რეზო ბუხსიანიძე, საოცარი პიროვნება გარდაცვლილია ეს ოპერატორი, ბატონი ნანა კუხალაშვილი, ბატონი ფრიდონ ინჯია, რომელსაც დავალებული ჰქონდა კავშირი გაწყდა მაშინ და სენ სადღაც უნდა აღდგენილიყო და ამიტომ ის გამოფრინდა ჩვენთან ერთად, და აი თედიაშვილი და თედიაშვილის ბიჭი, ორ მხარეს რო ვარ, თედიაშვილის ბიჭი წინ გარდაცვლილი, დაღუპული თედიაშვილის ბიჭი მოყვავდა. როგორ მახსოვს, როცა ქუთაისში თვითმფრინავი დაჯდა, თედიაშვილმა მთხოვა რომ აი ეს არის ჩემი მეუღლის ტელეფონიო, იქნებ გააგებინო, უთხრაო და ნუ მე რა თქმა უნდა ეს ვერ შევძელი, მაგრამ ვაჟალოდ კიპანიძეს დაურეკე და ნუ იქეთ იმათ უკვე ეთყოდნენ ამას. აი ესეთი ძიმე რამეები გადავიტანეთ ჩვენ და აი როცა მეუბნებიან, აი ნახეთ საეკლესიო პირებმა როგორი რამ გააკეთეს და მე ასევე ნუ გადაგვარჩინეს პრაქტიკულად, ანუ როცა იყო რწმენა ჩვენ, ვინდოდა რომ ქუთაის უკან არ დაეხია და ჩავსულიყავით, ჩავედით 120, 116 პიროვნება, 59 აღარ დაბრუნდა. ა ზუსტად ნახევარი. ვინც დაიღუპა და ვინც დაბრუნდა, ყველა სასწაულად, აი ყველა აღნიშნავს დღემდე, რომ ეს სასწაული ადამიანები იყვნენ. ქალბატონმა ნანა კუხალაშვილმა ისიც დაწერა, რომ 7 საათი არ გიშვებდა თუ ნაირა, ესე იგი ნაირაშვილი, გენერალი ნაირაშვილი, და იმას წერსო, დიდი მადლობა ამ სიტყვებისთვის, თქვენ ჩემს თვალწინ გმირად დაიბადეთო ნანა კუხალაშვილი, იმიტომ რომ მე ვეუბნებოდი 7 საათს განმავლობაში არ არსებობს ადამიანი მეთქი, რომელიც შემაცვლევინებს ამ გადაწყვეტილებას. რომ მე როცა ითქვა რომ გაფრინდეს თვითმფრინავი და თქვენ არ შეხვიდეთ, მე ვთქარი როგორ ეს თვითმფრინავი რომ გაფრინდეს და არ ჩავიდეს, მე ხო მთელი ცხოვრება დასახიჭრებული ვიქნები. რომ მე შიშით ვერ შევედი თვითმფრინავში და ბიჭები დაიღუპნენ, ესე იგი მე გავწირე ხოლმე და დაან მეორე ვთქვა, ეს თვითმფრინავი ჩაფრინდა და მე ვინა ვარ მაშინ, ლაჩარი, რომელიც ვერ შევედი ამაში? მე ჩემთვის ხსნა არ არის, ერთადერთი ხსნა არის რომ უნდა შევიდე თვითმფრინავში, მეთქი წუხვარ რომ სამხედრო ფორმა არ მაქვს და მივდივარ კოსტუმით პრაქტიკულად და ხალსტუკით და ასე შემდგომ, და ასევე ვზივარ თვითმფრინავში, იმიტომ რომ მე ხალხი უნდა გამეცილებია და არ უნდა წავსულიყავი, მაგრამ როგორ დაუშვებდით ამას? მაგრამ აი ვიმეორებ, სწორედ იმ განწყობამ, რაც მეუფე კალისტრატემ გამოხატა, სწორედ იმან, რაც ბიჭებში იყო, ბიჭებს მაშინ როგორ თქვა რომ არ წახვიდეთ, რამდენიმე პიროვნება როგორ ჩანს მაშინ მართლაც არის და თავი და არ წამოვიდა, მაგრამ თავისთავად ცხადია რომ 21 რიცხვში ამას ვიგებ და ესე იგი თანაც ჩვენ რიგითი ადამიანები არ მიგვიწვევია იქ, ყველა მებრძოლები წავიყვანეთ და შესაბამისი აღჭურვილობით 116 ადამიანი მეორე დღეს უკვე აეროპორტში ვიყავით. ეს სასწაული იყო. რა ვიცი, ვისაც მიწვდება ეს ჩვენი ხმა, ხლა ტელევიზია არაფერს გვათქმევინებენ და აი ვისაც მიწვდება ეს ჩემი ხმა, დიდი მადლობა იმ ბიჭებს, ჩვენ ყოველთვის ვახერხებდით იმას, რომ გარკვეული პერიოდულობით შეგვეკრიბა ესენი და ნუ რაც შეიძლებოდა, ვთქვათ, გვერდით დგომა გამოგვეხატა. მაგრამ აი ნახეთ,
როგორი რამ მე ეს მაგალითები რატომ უყევი? უყევი იმიტომ რომ ჩვენ დაპირისპირება ერთობა როგორ შევკარით, იმან მიგვიყვანა იქამდე რომ სამოქალაქო ომი, მერე მიგვიყვანა იქამდე რომ ესე იგი დავკარგეთ ტერიტორიები, მერე მიგვიყვანა იქამდე რომ მივდივართ და მივდივართ უკან. Da, ისევ ეს პარტიული და პოლიტიკური დაპირისპირება. Სწორედ ამიტომ იყო ჩემი გადაწყვეტილება, ბატონებო, იმის თაობაზე, როცა წავედი თანამდებობიდან, რომ მეცნიერების ხაზით, იმიტომ რომ მუდმივად მიმაჩნდა და მუდმივად აი რა სადაც არ უნდა ვიყო ვიტყვი, რომ არ არსებობს ქვეყანა მდგომარეობიდან გამოვიდეს მეცნიერული პროგრამების გარეშე. ამიტომ მე შევძელი ის, რომ აი მეცნიერებთან ერთად შეგვექმნა ძალიან ძლიერი გუნდი, შეგვექმნა ძალიან ძლიერი პროგრამები. Წუხარ იმას, რომ ამ პროგრამები, ეს პროგრამები არავის არ უნდა, მაგრამ თუ ჩვენ ძალიან ბევრი აღმოჩნდებით, სწორედ შევძლებთ იმას, რომ სწორედ აი ამ პიროვნებათა პარლამენტი, რომელზეც ვლაპარაკობთ, რომლის კრიტერიუმები უმწვავესია, რატო არ უნდათ მეცნიერული პროგრამები? იმ კრიტერიუმებით, რომლითაც პიროვნებათა პარლამენტი ყალიბდება, დღევანდელი მოქმედი პოლიტიკოსების პრაქტიკულად ვერცერთი, აი ორი სამი კაცი თუ შეიძლება, თორე სხვა ვერ მოხდება, კონკურსშიც ვერ მოხდება კრიტერიუმებით. პირდაპირწერია, ფულს იღებდი სოროსისგან, არა, ფულს იღებდი და ფინანსდებო დასავლიდან, არა, ფულს იღებდი ივანიშვილისგან, არა, ფულს იღებდი სააკაშვილისგან, არა, ფულს იღებდი რუსეთისგან, არა, ფულს იღებდი თურქეთ ირანისგან, არა, არა, და სხვა პოლიტიკოსები აღარ არსებობს პრაქტიკულად ქვეყანაში. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა, როდესაც ჩვენ ამდენი 500-მდე მეცნიერი ასეთი პიროვნებები არიან და ვერაფერი ვერ მოგვიხერხებია და ვეხვეწებით ადამიანებს, რომ თითო ლარი, ორ-ორი ლარი დავდოთ, რომ ტელევიზია იყოს და რაღაც დააშენდგომ? არიან ადამიანები, რომლებიც ესე იგი თვითონ როგორც ცხოვრობენ, გადასარევაც ახლებს ყიდულობენ, იშენებენ ტელევიზიები, პარტიები, ოფისები, ყველაფერი. ეს არის დამანგრეველი ამ ქვეყნისთვის, დამანგრეველი. დღეს შიშველ ხელებიან და მოძრაობას, ანუ რწმენის ადამიანებს, შუბსკენს კი არა, სუფთა ადამიანებს შეუძლიათ რომ ყველაფერი გააკეთონ. მე ამისი მთქვი, რომ ადამიანი ნებისმიერი, ვიდრე უფრო პოლიტიკოსი, სამი რამით უნდა ფასდებოდეს: ინტელექტი, ენერგია და წესიერება. რას ამბობს ძველი სიბრძნე, ფილოსოფია, და რას ამბობენ თუნდაც თანამედროვე წარმომადგენლები, აი როგორც იტყვიან, აი ბუმბერაზი მოაზროვნეები? თუ არ არის წესიერება, არავით არის ინტელექტი და არავით არის ენერგია, არაფერს არ უშველის. ყველაზე მთავარი არის წესიერება. აი ქვეყანა, რომელმაც შეძლო ის, რომ ფულზე კი არ, მე ხშირად მომაქვს ეს მაგალითი და აქაც მინდა ვთქვა, რომ რეიგანი გუბერნატორი იყო, ორჯერ არ აირჩიეს, პრეზიდენტად იყრიდა კეთს ამერიკის, არ აირჩიეს, მაგრამ რა ქონდა მას მოწოდება? ასეთი რამ თავიდანვე თქვა: ამერიკას წინაშე მძიმე მდგომარეობა, ან კუჭი იმარჯვებს გონებაზე, ან გონება იმარჯვებს კუჭზე. თუ კუჭმა გაიმარჯვა გონებაზე, ამერიკა დასრულდება, მაგრამ თუ გონებამ გაიმარჯვა კუჭზე, ამერიკა ზესახელმწიფო იქნება. და ამბობდა, რომ მე ვარ სწორედ იმ მოძრაობის მონაწილე, რომ ამერიკაში გონებამ უნდა გაიმარჯვეს კუჭზეო. ერთხელ არ მოусმინეს, მეორედ არ მოусმინეს და 70 წლის იყო პრაქტიკულად, როდესაც აირჩიეს პრეზიდენტად და საგმო ამერიკის ისტორიაში დარჩა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პრეზიდენტი. რატომ? იმიტომ, რომ ამერიკამ, ამერიკელმა ხალხმა შეძლო, რომ კუჭს კი არ გაემარჯვებინა გონებაზე, არამედ გონებას გაემარჯვებინა კუჭზე. კუჭზე კი არ იყო მიბმული საარჩევნო ხმა, არამედ გონზე იყო მიბმული საარჩევნო ხმა და შესაძლებლობა ისეთი რამ შეძლეს, რომელმაც ნუ აი რაღაც სასაუბრო შედეგებამდე მიიყვანა ქვეყანა, სადაც პრაქტიკულად 400-500 წლის წინ მხოლოდ ჯუნგლებში იყო ცხოვრება. აი ნახეთ, რა შეუძლია გონებაზე ორიენტაციას, როგორ ღუპავს კუჭზე მიბმა ყველაფრის. საქართველოში დღეს ხალხი დაამშიეს და დააუძლურეს იმისთვის, რომ ადვილად მართონ. ჩვენ დღეს ყველანი, დიდი და პატარა, ვართ საჭირო როგორც რიგით ჯარისკაცები, რომ კუჭი იმიტომა დამშეული ქვეყანაში, რომ გონება არის დამარცხებული და კუჭია გონებაზე გამარჯვებული. როგორც კი გონება გაიმარჯვებს, საქართველოში შეიცვლება სიტუაცია მომენტალურად. ჩვენ ვიქნებით ყველაზე წარმატებული, რომელი ამერიკული დონე ცხოვრების და რომელი შვეიცარიული დონე ცხოვრების. სულ ესთანაც ამას არ ჭირდება ასწლეულები და 200 წლეულები, ხანდახან ვამბობენ ისინი ამდენი ხნის ამას. ჩვენ რო ისტორია გვაქვს,
aset istoria batonebo. Ძალიან ცოტა ქვეყანას კი არ ერთეულებს აქვს და თურაშაულის პატრონი ტყეში ნუვეძებთ პანტას. აი ეს არის ჩვენი ძიმე მდგომარეობა, რომ მუდმივად სხვაგან ვეძებთ გადარჩენას. მუდმივად ქვეყნის გადარჩენა გარეთ გონია, მუდმივად ქვეყნის გადარჩენა არის ქვეყნის შიგნით. Ქვეყნის გადარჩენა არ არის ვინმესთან დაპირისპირებაში. Არც ქვეყნის შიგნით და არც ქვეყნის გარეთ. Ქვეყნის გადარჩენა არის მეცნიერულ პროგრამებზე დაყნობაში. Მეცნიერული პროგრამა არასდროს არ ლაპარაკობს იმას ესროლეთ ყია. Მეცნიერული პროგრამა არის სწორედ ის, რომელიც გონებით გაიყვანს ქვეყანას წინ. ეს არის მეცნიერების პროგრამები, რომელიც რეალურად არ უნდა. Ძალიან ბევრი შეკითხვას მიგზავნიან ამ დღეებში და ერთმა პიროვნება ესროლეთ ესე იგი ასეთი შეკითხვაც გაუმიგზავნა, მე მგონი აქ არის რომ ერთი გამარკვიეთო გაეროს ტრიბუნიდან პრემიერ-მინისტრის გამოსვლაზე. Მინდა გითხრათ რომ შედარებით პრემიერ-მინისტრის გამოსვლა სხვა გამოსვლებთან შედარებით, რომელიც კი მე მომისმენია, ეს უფრო გაწონასწორებული იყო ბევრ ნაწილში. Მე ამას ვამბობ ახლა, ვინც იმუშავა ამ იმაზე, ნუ რეალობაა რომ თქვათ ეს რაღაც უფრო იმს, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ იყო საქართველოს გამოსვლა, მაგრამ მე ვამბობ იმათთან შედარებით, რომელიც საქართველოს გამოსვლა გაცილებით უფრო სხვანაირად წარმოვიდგენია, მაგრამ ამას გადავდოთ გვერდზე ახლა. Იქ საუბარი იყო იმაზე, რომ ისევ ტრიბუნიდან ლაპარაკობს ორნიშნა ზრდაზე, ეკონომიკის და ასე შემდგომ. Მე ცალსახად საუბრობ და ვამბობ, რომ დღეს რომ რამისთვის შეიძლებოდეს ხელისუფლების გასამართლება, და ეს არ არის გასამართლება, ხალხი ასამართლებს ხელისუფლებას, რომ შეიქმნა არა იმიტომ, რომ ვინმე დავიჭიროთ. არამედ ლაპარაკი იმაზე, რომ თქვათ ხელისუფლების ქმედება. ხელისუფლება, როდესაც ხალხს ეუბნება, რომ ორნიშნა და ამით ტრაბახობს, აი ეს არის უკვე, აი მართლაც სახალხო სასამართლოს, აი ეს განსახილველი საკითხია. Როგორ შეიძლება, რომ თქვათ, ასე იგი თურმე ასეთი პირველი ხარ ამ იმაში, როგორც ეკონომიკური ზრდით და ასე მეხუთე ხარ ადამ ბედნიერების ინდექსით. Პირდაპირ კავშირში ერთმანეთთან, თუ წარმატებული ხარ ეკონომიკაში, ბედნიერების ინდექსი 120 ქვეყანაში 105 ადგილზე ხარ. Მაგრამ ვიმეორებ, არავითარი ეკონომიკური ზრდა, ეკონომიკური ზრდა ქვეყანაში არის ძირითადში ფასების ზრდის გამო, ინფლაციის გამო და უკრაინის ომის გამო. აი რომ შემოვიდა, ეს არავითარი აქ რაიმე სხვა რამე არ არის და ამიტომ ის მე მეკითხებით და ძალიან დიდი პატივისცემა მინდა დაგიდასტუროთ ყველას, მაგრამ მე მზად ვარ შევთავაზე ძალიან ბევრ ინმეს და ცნობილი ეკონომისტებიც მოუწვია და მათ შორის ეკონომისტი, რომელიც პოზიტიურად და არის განწყობილი ხელისუფლების მიმართ, სწორედ იმ ეკონომისტთან ვისაუბრეს და უთხარი შემეწინააღმდეგე მეთქი, მითხარი რომ ეს არ არის მართალი, კატასტროფულად იზრდება ფასები, გაიზარდა ფასები, ამას ვერ გაუძლებს ქვეყანა, ვერ გაუძლებს, გამორიცხული ეს. Რა ფულიც არ უნდა არიგოთ ბატონებო თქვენ და გაჭირებულებზე, ჯერ ფულის დარიგება არ არის, ხელისუფლების საქმე არის კონკურენტული გარემოს შექმნა ქვეყანაში. Პირველი ნომერი ეს არის. ქვეყანაში არავითარი კონკურენცია არ არის. ქვეყანაში არის კორუფცია და ქვეყანაში არის ნეპოტიზმი, ნახლობლობა, ნათესაობა, მეგობრობა. არავითარ საქართველოში რომ იყოს კონკურენტული გარემო, ყველა ადამიანი დაცული იქნება. ჩვენ სრულიად სხვა, მაგრამ კონკურენტული გარემო რომ იყოს, ეს პოლიტიკოსები ვერ იქნებიან, ეს ბიზნესმენები ვერ იქნებიან. სრულიად სხვა, მაგრამ პროგრესული, აი ის რომელიც მართლა ქვეყანას ჭირდება. მაგრამ დღეს რომ შეინარჩუნონ ეს მდგომარეობა ხვარყვარემ და მეჯღანუაშვილმა, ამიტომ უნდა იყოს სწორედ აი ეს პოლიტიკა უნდა გაატარონ. ისინი თუ ვთქვათ იმას, ასაც ჩვენ საუბრობთ და განვითარების ბიუჯეტს მიიღებენ, თავისთავად ცხადია რომ საკუთარი თავის, ესე იგი აქ ორი ვარიანტია: ან შენ უნდა დაღუპო ქვეყანა, მაგრამ შეინარჩუნო თანამდებობა, ან შენ შეიძლება დაკარგო თანამდებობა, მაგრამ ქვეყანა წავიდეს წინ. რას ირჩევს პოლიტიკოსი? არის ის და სახელმწიფო მოღვაწე არის ის, რომელიც ირჩევს იმას, რომ თუნდაც მე დავიღუპო, თანამდებობა შეეწირო ჩემ, მაგრამ ქვეყნისთვის რაც ჯობია ეს უნდა გავაკეთო. საქართველოში არ მოსულა ჯერ ხელისუფლება, რომელმაც გააკეთა ის, რაც ხალხისთვისაა კარგი, და არ გააკეთა ის, რაც მას თუნდაც ვერ შეუნარჩუნებდა ხელისუფლებას. მაგრამ იცოდა რომ კი ხელისუფლებას ვკარგავ, მაგრამ საბაგიროდ ვაკეთებ ისეთ რეფორმას, რომელიც ქვეყნისთვის იქნება ძალიან კარგი. საქართველოში ასეთი ხელისუფლება არ მოსულა. მეცნიერები სწორედ ამ პროგრამას თავაზობენ,
aset mecanism tavazoben. Sore damitua, irunebata parlamentit, sotahnit gaiciet partiei magverdit, da, irunebata parlamentma, profesionalita parlamentma, ca aketosis, rats auzilebeli adres, dar el urat ex-tveși, sakartvelos mosakhleobis absolutul umravlesoba motivirebuli gakhteba. Nu samtsukharu is aris rom mosakhleobashi ar gadadises. Chven gadatsemas kho 15-20 uqurebs, jer ushlian. Me qelas minda gitkhrat ro ai gverdze 120 zustat. Tu vinme sa intereseps, khart khelisuflebis momkhre da ragas 120 gvari shemelia gamogigzanot, romelmats momtsera ro chems gverdze ver uqurebs nana kukhalashvilis mier განთავსებულ ზოგი უყურებს ზოგი ვერა. Ნუ მაგალითად აი ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი ის მქონდა, იმიტომ რომ ეს ვასილი ვასილი ნანა ყოხალაშვილსაც იცნობს, მეც მიცნობს და ვერაფრით ვერ შევიდა ვერ ნახა ეს. მაგრამ არის რამდენიმე პიროვნება რომელმაც ნახა ეს. Ნუ აშკარაა რომ ახლა ვასილი რატო ამ შემთხვევაში რატო მინდოდა რომ ახლა გვარს და მე შეგნებულად არ ვამბობ, რატო მინდოდა რომ ვენახა, იმიტომ რომ ვასილი მარტო თვითონ კი არ ნახავს 400-500 ამას აჩვენებს. Სწორედ იმას ბლოკავენ რომელიც ამას არ გააკეთებს და ვინმეს არ აჩვენებს, რატომ ბატონებო, რა არის, ჩვენ ვართ მტრები ამ ქვეყნის და თქვენ ხართ მე გითხარით რომ მე სიცოცხლის ფასად ტანკს ხვდებოდი, სიცოცხლის ფასად თურნავს შევდიოდი, სიცოცხლის ფასად ვაკეთებდი ყველაფერს იმას, იმიტომ კი არა რომ ასე გვეცხოვრა ქვეყანაში, არამედ იმიტომ რომ ამ ქვეყანას დიდი პოტენციალი აქვს და ის მოყვანილი იყო მოქმედებაში და რომ არ არის მოყვანილი მოქმედებაში, მე საკუთარ დანაშაულსაც ვხედავ, საკუთარ შეცდომებასაც ვხედავ, ვინანიერ კიდევაც შენდობას თხოვ ხალხს და ვეუბნები რომ აი ახლა სწორედ მეცნიერთა კონგრესთან ერთად არის შემუშავებული ისეთ პროგრამები რომ ხალხო ადამიანებო ოღონდ გამოვხიზდეთ, მე არ ვიყრი კენს, არც მეცნიერთა კონგრესი არ იყრის კენს, არავის არ უნდა ეს თანამდებობა, დღეს გიჟი უნდა იყო, ან კორუფციული განწყობის ადამიანი უნდა იყო, ან არ უნდა იცოდეს ადმიდიხარ, რომ დღეს თანამდებობაზე, დღეს თანამდებობისკენ ვინც გარბის, შესამოწმებელია ყველა, იმიტომ რომ ამ მდგომარეობაში, ამ სიტუაციაში, თუ მართლაც არნახულად ყველაფერი გათვლილი არ გაქვს, ეს ნიშნავს, რომ საკუთარი ჯიბისთვის, საკუთარი ნათესავებისთვის მიდიხარ და მე დღეს ვარ ვიცი ხელისუფლებაში ადამიანი, რომელმაც იცის ქვეყნის პოტენციალი, რომელსაც აქვს ანალიზი რეალური მდგომარეობის ქვეყანაში და რომელსაც აქვს პროგრამა, ეს პოტენციალი როგორ მოიყვანოს ამ რეალობის ქვეყანაში. Მე არ ვიცი ასეთი ადამიანი. Შეიძლება არიან მივესალმები თუ არიან, მეცნიერები სწორედ ეს უნდათ, მეცნიერები სწორედ ამაზე ლაპარაკობენ და მე ვთქვი წერა რომ მე როცა დავწუნდი იმაში რომ პოლიტიკოსები ეს უბედურება აღმოჩნდა საქართველოსთვის, მით უფრო როცა პოლიტიკა აღმოჩნდა გამდიდრების საშუალება, როდესაც ადამიანები პოლიტიკას შეულობენ ფულს. მე არ მინდა დღეს გითხრათ, მაგრამ პოლიტიკოსი, რომელიც დაცვით დადის, პოლიტიკოსი, რომელიც არ დადის ხალხის რა ტრანსპორტით დადის დღეს, პარლამენტარი, რომელიც მანქანებით დადიან, პარლამენტარები, რომლებიც თქვათ ეს ფუფუნებაში და ეხაში ცხოვრობენ და არ დადიან ხალხი მათ ვერც მეტროში ვერ უყურებს, ვერც ავტობუსში ვერ უყურებს, ქუჩაში ვერ უყურებს და ასე შემდგომ, ესენი ამ ქვეყნის პარლამენტარები არ არიან, ისინი არიან საკუთარი ოჯახის, საკუთარი ნათესავების და უცხოეთი და ვიღაცის მსახური. თქვენ თუ გინდათ ქვეყანას ემსახუროთ, იცხოვრეთ ქვეყნის ცხოვრებით, ხალხის ცხოვრებით იცხოვრეთ. ხალხი როგორ ცხოვრობს, ძალიან ბევრი უარს იტყვით ამას დეპუტატობაზე და ყველაფერზე იტყვით, რომ არა ბატონებო, მე მინდა დავბრუნდე ისევ ბიზნესში, მე არ შემიძლია. კი ბატონო, ეს შეგლემა, როცა პარლამენტარი ხარ, როცა ხელისუფლებაში ხარ, იცხოვრე ხალხის ცხოვრებით. ეს არის ყველაზე სწორი და ყველაზე ზნეობრივი, ყველაზე მართალი. ჯვართამაღლება ხვალ და ჯვართან დაკავშირებული განწყობა, ეს ზუსტად ჯვართამაღლობა დღეს მომიწია, ეს ზუსტად ეხლა 12 საათია, გილოცავთ ყველას, სიკეთე ქონდეს ჩვენ ქვეყანას, გამარჯვებული იყოს ჩვენი ქვეყანა, ამ ქვეყანას არავითარი სატირალი არ აქვს. ჩვენ 21 რიცხვში, ანუ ღვთისმშობლობას ვაჩვენეთ, ერთი უნივერსიტეტი, რომელსაც ასეთი ბევრია, ხვალ ზეგ იმაში ვიქნებით, სოხუმის უნივერსიტეტში ვიქნებით, კიდე სხვა უნივერსიტეტებია, რომელს ნახოთ, ვიღავით კავკასიის უნივერსიტეტში, ვაპირებთ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტებში, სხვადასხვა უნივერსიტეტებში, ქუთაისში, საქართველოს მთელი მასშტაბით მისვლას, რომ აი გავაცნოთ ის პროგრამა, რომელიც ყოველთა ქართველთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესთან არის დაკავშირებული და მოვისმინოთ, აი როგორი პროგრამები აქვს, თქვათ, იგივე ბატონ კახაშენგელიას, საოცარი, რაც ვისაუბრეთ, ალბათ
ერთ-ერთი ყველაზე ხელს თუ არ შეუშლიან, საქართველოში კი არა, მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო უნივერსიტეტი იქნება. ამიტომ ვამბობდი, რომ უნივერსიტეტები კი არ ვაშენოთ, მივცეთ საშუალება, სახელმწიფოსგან არაფერს არ ითხოვს, არაფერი არ გაუკეთ, არაფერი არ მიუღია სახელმწიფოსგან თვითონ თავისი, როგორც იტყვიან, ენერგიით, გონებით, ცოდნით, განათლებით, ყველაფრით შეძლო, წარმოუდგენელი რამ შეძლო. Არის საკითხები, რომელშიც სახელმწიფო ფულს არ უნდა ხარჯავდეს. Კინიგზაში, აქეთ უნდა აზდებდეს ბიუჯეტს, ტრანსპორტში, აქეთ უნდა აზდებდეს ბიუჯეტს. ესე იგი, ძალიან ბევრი რამ, აი ტრანსპორტი ხო გითხარით, არა, ტრანსპორტი არის ხელისუფლების ხელში მაშინ, როდესაც კერძო სტრუქტურებს გაცილებით უკეთესი ხარისხის და ესე იგი, როცა ქალაქში დღეს ჩვენ აქ და სხვაგანაც გვყავს, ესე იგი, ისეთ საწვავზე მომუშავე მანქანები, რომელიც ანაგვიანებს ყველაფერს, დიზელზე შეიძლება დღეს ავტობუსი, ამდენი ავტობუსი გვყავდეს და დიზელზე მოძრაობდნენ და კიდე ამით ტრაბახობენ. კატასტროფაა ეს ყველაფერი და რატომ? მაშინ, როდესაც კერძო სტრუქტურებს გაცილებით მეტი რამის გაკეთება შეუძლია. სახელმწიფო არ უნდა ხარჯავდეს ფულს კულტურული ობიექტების ზოგიერთი რამის მშენებლობაში, არ უნდა ხარჯავდეს სასტუმროების მშენებლობაში. დღეს 60%, რომელშიც სახელმწიფო ფულს ხარჯავს, ეს ვიღაცა ნათესავი მეგობარი და ვიღაც ხარჯი, იმიტომ რომ იქ ფულის დახარჯვა არ შეიძლება. ან კიდე ააშენო შენ ისეთი რამ და მერე გადაცე სახელმწიფო საქეთ, არავის, ეხლა ვინმე მე ამისინ დღეს ვეუბნებოდი ერთ პიროვნებას, აი ვინმე რო ქუთაისის თეატრი გაჩუქოს, ეხლა გიჟი ხო უნდა იყვარაო, თქვა რო დიდი მადლობაო, ესე ვინ არის იმის გადამხდელი, ან შენობის, ან მოვლის, ან რაღაცა, ეს მილიონებია, რომელიც ამას ჭირდება, არა, ნუ თქვა და არის რაღაც საკითხი, რომელშიც სახელმწიფოს ვერავინ ვერ შეცვლის, მაგრამ პირიქით სახელმწიფო იქ არ მონაწილეობს, სადაც მისი შეცვლა არავის შეუძლია, და მონაწილეობს ისეთ რამეებში, სადაც მისი შეცვლა ძალიან ბევრი რამე შეუძლია. სასტუმრო მშენებლობა არ არის მისი საქმე და ძალიან ბევრი რამ, რომელიც აი კერძო ისე განვითარდა, სახელმწიფო რო არ ართმევდეს ფულს ბევრ ამეს და გადასახადები რო არ ქონდეს ძიმე, საწვავი ასე არ ეღირებოდა. რომ ასეთი ძიმე გადასახადები არ ქონდეს, მედიკამენტები ასე ძვირი არ ეღირებოდა. აი ამიტომ, როცა ბიუჯეტზე ვლაპარაკობ და შიდა პროდუქტის დაზე ვსაუბრობ, ეს რეალურად არის სწორედ ფასების ზრდა, ეს ყველაფერი არის ინფლაცია და ხალხის ცხოვრების გაუარესების ხარჯზე ხდება. საქართველო არის მაგალითი, როდესაც ჩვენ ლაპარაკობენ იმაზე, რომ გვაქვს ორნიშნა ზრდა და ეს ორნიშნა ზრდა არის ხალხის ცხოვრების გაუარესების ხარჯზე. ხალხის ზრდას მაშინ აქვს ფასი, როდესაც ხალხის ცხოვრების დონეს წევს წინ. საქართველოში ხალხის ცხოვრების უკან სვლით იზრდება ბიუჯეტი. და ნუ ეს ხო კატასტროფაა და ბიუჯეტი იზრდება, ამიტომ რომ 2 მილიონი ადამიანი, როგორც მინიმუმ წასულია ქვეყნის გარეთ, $500, 500 ევროს მაინც აგზავნის თითოეული, წარმოიდგინეთ, რომ ეს არის 1 მილიარდი დოლარი და ევრო თვეში, 12 მილიარდი დოლარი და ევრო თვეში, ანუ პრაქტიკულად ორჯერ მეტი, ვიდრე საქართველოს ბიუჯეტია. ის ფული ტრიალებს სწორედ ქვეყანაში, ის ფული ინარჩუნებს ძალიან ბევრ ამას და ჩვენ ამას ვეძახით, რომ რაც მეტი მიდის გარეთ, მის მეტი შემოდის თანხა. ამიტომ აღარ არის, ვთქვათ, ის ძალა, რომელიც იტყვის, რომ ასე არ გვინდა, ეგუებიან, იმიტომ რომ აგზავნის ბებია, დედა, მამა, ვიღაც წასულია გარეთ, ქალბატონები ძირითადში. ეს ხო კატასტროფა მოხდა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენ ძალიან ბევრ ამაზე გვჭირდება დაფიქრება. და არ მინდა, რომ ჯვართამაღლება დღეს ჩვენ ქუთაისში ყოველთვის ჰქონდა ასეთი ღვთისმშობლობიდან ჯვართამაღლებამდე. დიდი დღეები ამ პერიოდში, აი გუშინ წინ 300 არაგველობა იყო, ჭონდიდობა იყო გუშინ, ნიკო ნიკოლაძესთან არის დაკავშირებული. აი ისე დაიკარგა ყველაფერი, რომ როდესაც ინიციატორი ჩვენ ვიყავით, ვთქვათ, ნიკო ნიკოლაძე სიუბილის და 2003 წელში მსოფლიო მასშტაბით აღნიშნეთ და მესხიშვილის თეატრში ჩატარდა საერთაშორისო ბიზნეს კონფერენცია, რომელსაც 15 თუ 20 ქვეყნის ბიზნეს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. აი დღეს ახლა იგივე ხალხი არც არიან კურში, როცა შექმნილია ნიკო ნიკოლაძის საზოგადოება და ძალიან საინტერესო პიროვნება, ბატონი მეცნიერების დოქტორი ნამიჭიშვილი უდგას სათავეში. აი დღეს შევიტყვე იმის თაობაზე, რომ ტარდება ფოჩი ისე, რომ არც არავის არ იწვევენ. ატარებს სალკე სამტრედია, ატარებს სალკე. ჩვენ მაშინ გავაერთიანეთ და უთხარით ყველას, ფოთმა, სამტრედიამას, თბილისმა, ყველამ ერთად ჩავატაროთ და გავაერთიანოთ ეს ძალები. ერთობა ბატონებო, ერთობა ბატონებო,
nu picrob timaze rom, ai me, kava kete pe hada, ai cem, me mime damec ereba, esa da, tu când gece ereba, ti isrom, er tobis dros, anac evrep tu pe hanas, esa ari ubedureba, arșeleba, pot și iseti halkin schorobs, gama ertia nebelia, Nico Nicoladze igotiton, am ganskovi sadamiani, Nico Nicoladze istui, zdremdi aravis mă usmenie, mantkarom, hvelaze didi megubari, sakartvelos iari șavis gvao, șavis gvao, potențiali, aravin aricis, șavis gvao, indeni energia, electro tundat, când obașii max, zicei, zasat, ce-i, hesebiru arvașino, te-am mașinom, hela hesiga sa cere veliga hteba, indeni energia, magram, amasuna șeselda, te-am asuna gamuheneba, amazem ușa obin mesnerebe, minda, patone bohvelas, ideva, ce bogilocot, hval, gadacema romelic, aris sahamos, albat, ikneba, da gavșire buni soret, vartamar lebastani, se sugerti ram razec, ne obtukat. Arconi adresa ubari, însă ce aici trebuie vila paracept, minda uftcuarom, esquire arogurz githarit, taza buni ikneva, ce davam tauret, dresai, dres sustatai, conferenții suis, Facebook conferenții suis, moved istambidan, am uvijat bolo varianti, dar nu nelnele, ca ce s-a sașoliba, arogurz finansurirul, nelnele unde dau bicitot, rom gavagzanotes, uftcuat uchueci, davarigot, ce antanaț. Am bopir da piru, este de unificire boli, șeukmenite, so, hvela standavari gept. Ministrul tan, taurobași, parlamentci, hvelganda vetkvitrum, hovelta, kartvelta, piru, gvrdzi asociacija, hovelta, kartvelta, sakartvelo šulta, da sakartvelo zmegubrtam, soplio kongresi, ertat sakartvelo stvis. Tavaria, halhis, eklesii, sada heli sublevi starem șinulova. Ce însitvam tavaria, special dure ceaumate, timitoro. Roaret cu avin mesel, halki se eclesie sada, heli sublebi stanam șeruluba. Heli sublebi suaret cu arot cu avin ghekit hebat meras, ma valept am, ce n-ar fi sara presa va valept. Ce n-ar fi citerti, rom tres sa cartuluși. Vera periț invertava, tuarikna, halki se eclesie sada, heli sublebi stanam șerulubis, harmonize buli stanam șeruluba tuarikna. Am sakmeși, pirveli sitko ekutnis heli suplebas. Heli supleba arundanat zeurebdes. Heli supleba șeudzlia ro gaertianos dres, partiul samtaurubat dakupili sakartvelo, da mitupro es partiul samtaurubat ukve utsvechi chveni diasporat da emigrantebits iqopian. Darbian ik partiebi arachemtan iqavi, arachemtan iqavi, elektronulis ikneba, chven qvelas veunebit. Tkven gaertiandit pensierul programebshi da dauchiret khari im politikur zalebs, romeli politikuri zalebits aghiareben im programebs. Ratom arundat isos de 1 punktiani programa, Venetsiashi vetqvit chven khals, meri Atenshi vetqvit, Romshi ikneba tu barshi tu svagan, Turkechi gvinda zalyan bevri adgilze sheuktet kartvelebs, kuchashi ikneba, shekrebebze ikneba da velaparagebi, titon am programashi tseria. Nelnela shevdebt imas utkhlat, rato arundat, artserti punkti arundat. Se ghi partie, se ato, imi trebuie, uitați, ca bunii, că dar romii, arunda, e de bodes. Romii, se ați, se bune bismire, am oțe bunii, cu ernestuis. Es unde, hvela ze națel de bodes, se rogă, scandinavii, cu ernepșie, dar ato unde ai fost, cu at, ocro, erticat schelși, ato unde ai fost, marganeți, erticat schelși, ato unde ai fost, porte, erticat schelși, aeroporte, erticat schelși, chibatono, șeleva, mesacutre, e fost, vine, magram, e că dar, Renta an mogeba, dacă-ți garco un nacel, unde nacel de budes, tel halk se mosa hleoba zera, tu când îți inapris dat obulia, is okro, is barbaganeț, is nahshiri, is trebi, is dinarebi, is șavizua, turo, arogor, ratu e patronebi, cal cal chiamim asta, ratu gonia, ta zalian beuri ram, kide, roca, zalian didi sim didrie, mașii, tu când ce tepsi, chiar modi spokveneva și ratu emitorul, cere lui Debian, ikne bizine amanișul, sunt de tavistuis. Rața a psisit sunt de gaces. Da, pirikit gaket, etisero, halhide, ca să putrebi de ce nu emigrante, kahtne, ragaces, moțile, bikvehanași, sadac, rialura, ce nu s-a valie, kneva, da, hirseule, da, brundebien, i sadamiene, bi rumne, mați gada arcine, skvehane. Cin, tidi sa kmevie, jer tobit, sa saul suava gaket, ararit les da pirispire, bi drukvehanași. Da pirispire vam, migvihanači, samu kalako omamde, da pirispire, jer tobam migvihana, da mu ukide blubamde. Da, pirispireba, migugana samu kalako umamde. Da, pirispireba, da, ura patriotizma, da, pseudo, da, ultra liberalizma, migugana teritorie bis dakar guamde. Da, isev, gabzeleba, sfak fetni sadmi, ketilma ganskobam, da, sakutari halki smitoeba, halki daamshia da da uzlura. Me, ragac, rac drugadis, mi tu probuc unde bi imaširom,
politicosem sațcopt, mșieri sa cartulul. Mșieri adamianis kidva advilie. Tațcopt s-o ridă set sa cartulul. E sari catastrofa. Arce tojah și sikete arikneva. Vin stavis hmasgagidis. Arce timujah și sikete arikneva. Romelis hmasikidis. Vin hmasikidis da, vin hmasikidis. Ortave sa cartulul se brzuis. Magram vin hmasikidul obciungan. Igi kveganas gvihidis chuen. Rialubam dagvadar dagvarcuna. Chuen amkhinis ganmulobashi. Romin chveni khmebi igida, ima sakartvelo gagvighida chuen. Tu chuen fikrobt chuen tsinaprebis saplavebze, tu chuens istoriaze, chuen fikrobt realobas da fikrobt kvernes momovalze. Aravis ar unda mitsat upleba da aravis isi ar unda adamiane romelis igideba, is araprat ar ghiris saertot. Is is absoluturat is upaso, araprat ar ghiris imas puli rogor sheleba, kada ikhado da ar ameshune adamiane romelis igideba. Da is vins khidulobs kide. Îl da pe rundat cu aru, arara ubaruaris, eserti, avem teria ce veni cu aris. Cvarta magleba, cvriz zalit sau idețin, cvaria aerteps, kinis cvari gansa cu trebuit. Adamene, și uke, tata sturebulia, iseti zona sorobax, iseti proporție biaxo, arna huladit sau sadamies, cvriz zalit sau idețin, avertiandet, ertadvihot, nu e uzuit ertmanet, hvelea sa ce ruan coganeș, rața sa atas gzismit cu aps, ca uime oreb. Arari dres amuțanaro, daumarțhot Ivanișvili. An arari amuțanaro, daumarțhot Saakashvili. Cven Ivanișvili, haire, vicevdeva căganas, magram ara politicași. Tutonat suna mirtes am masrom, politicași, isagutar tavsat angrevsta căganas da angriada, charciul moedna dicța, vaciobis, charciul moedna dicța, telepolitica. Sari, tuat, savides, tavisakme unda agetos. Saceruaz, Mihail Saakashvili, magram ara im ambițiebit. Romelic aks, tapi bevri rame mosananie beli guaps qvelas, itupro imat vins magal tanamdeobebze iqnen. Da minda kidev ertkhel tkva, jris zalit. Vinsats jvari da visats tsams esegi jvris zala visats tsams, mas tsams kveganats da mas tsams sakutari tavits da mas aks imediro kveganashi vitskhorebt uketesat. Men tsams რომ საქართველოს დიდი მომავლეებს მე ვიცი რომ ქვეყანაში ჩვენ არ არის აუცილებელი რომ ყველა გაერთიანდეს კი ბატონო იყვნენ მოწინააღმდეგენი აღარ უნდა დავკარგოთ როგორც ფსიქოლოგებმა სოციოლოგებმა მითხრეს ძალიან დიდ დროს კარგავდი კამაჩი იმ ადამიანებთან რომლებიც მხოლოდ ვიღაცის დავალებებს ასრულებენ და ნერვების მოშლა მე მათ მივარ პატივისცემით ვარ და მეუბნები რომ თქვენ აღარ გასახობთ არაფერზე ჩვენ სხვა საქმე გვაქვს საკეთებელი მეცნიერთა კონგრესი ძალიან დიდ რამეებს შეეჭიდა ეჭვი არ მეპარება იმაში რომ მეცნიერთა კონგრესი დიდი მხარდაჭერა ექნება და განსაკუთრებით იმ პროგრამებს მე არასწორად ვთქვი მეცნიერთა კონგრესი არ ჭირდება მხარდაჭერა ჩვენ უნდა გავერთიანდეთ მეცნიერთა პროგრამებში აი პროგრამებში მეცნიერის და არამეცნიერის და მეცნიერი არ ნიშნავს რომ დოქტორის ხარისხი გაქვს და რა პროფესორი რომ წოდება რო გაქვს და ან კიდე აკადემიკოსი რო ხარ მეცნიერია ვენახში რომ მუშაობს და ის საქმე თავის საქმის პროფესიონალი არის მეცნიერი იმ დარგში არის მეცნიერი ეგ არის ჩვენი მთავარი ის რომ როცა ვამბობთ მეცნიერთა კონგრესი ეს არის საქმეში გაცნობიერებულ ადამიანთა კონგრესი ის ვინც ერთი საქმე მაინც იცის ის რომელმაც იცის რომ აი თქვათ რომარი თქვათ მევენახე ეს იცის მეცნიერის დონეზე რომ არის მეცხვარე არის მეცნიერის დონეზე იცის ანუ იმ საქმეში ხმა არის მიწას ელაპარაკება და მიწასთან მუშაობს აი ეს არის მეცნიერება დღეს მაგრად ვიყოთ კარგად ვიყოთ გილოცავთ ხევანდელ დღეს და შეუნდოთ ერთმანეთს ქართველებმა აფხაზებმა ოსებმა და რაც მეტად შეუნდოთ ერთმანეთს მით უფრო წინ წავალთ სათითაო ჩვენ ყველანი მაგრად ვიყოთ